დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. Წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, შემოგვიერთდა მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ექიმი პედიატრი, ქალბატონი ინგა მამუჩიშვილი. დილამშვიდობისა, ქალბატონო ინგა. მოგესალმებით. მადლობა გიხსნით სტუდიაში მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება ჩვენს თემას, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის კომპიუტერი და ბავშვი, საინფორმაციო სტრესი და დაბინძურებული ეკოლოგიური მდგომარეობის ზემოქმედება პატარაზე. კიდევ შევეხებით სხვა საინტერესო საკითხებსაც. ქალბატონო ინგა, დავიწყოთ კომპიუტერთან ბავშვის ურთიერთობით. დღევანდელ ეპოქაში ვიცით, რომ გარდაუვალი არის და მშობლებით ვერ ვაძლევთ მაინც და მაინც კარგ მაგალითს ამ თვალსაზრისით ჩვენს პატარებს. აქედან გამომდინარე 2-3 წლიდან უკვე პატარები ურთიერთობენ კომპიუტერთან, ტელეფონთან და ასე შემდეგ სხვადასხვა ელექტრონულ მოწყობილობასთან. ეს რამდენად ცუდ ეფექტს შედეგს იძლევა შემდგომში ბავშვის განვითარებაზე? მოგახსენებთ და კიდევ უფრო ადრე ასაკიდან. 1 წლის ბავშვი უკვე, აი თუნდაც ექიმთან ვიზიტის შემთხვევაში, მისი სიმშვიდის გამო მშობლები აწვდიან ხელში ტელეფონს და პატარა ბავშვი ესე ჩვეულებრივად თანამედროვე ტელეფონებზე ასრულებს, სკროლავს და ასრულებს რაღაც გარკვეულ მანიპულაციებს, გაოგნებული ვარ ხოლმე ხანდახან. მაგრამ სანამ ამ თემაზე გადავიდოდეთ, მე მინდა მოკლედ ვთქვა სტრესის შესახებ, იმიტომ რომ ეს თითოეული რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი არის სტრესი ორგანიზმისთვის. დღეს სტრესი ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა და მოგეხსენებათ, რომ სტრესი პირდაპირ კორელაციაშია დაავადებების განვითარებასთან. ჩვენი ორგანიზმი მუდმივად ცდილობს შეინარჩუნოს წონასწორობა, ამისთვის არსებობს ადაპტაციური მექანიზმები, რომლებიც მუდმივად ჩართულია. და ჩვენი ორგანიზმი მუდმივად ცდილობს შეინარჩუნოს აი ეს ჰომეოსტაზი, მუდმივობა, წონასწორობა, მაგრამ ძალიან ხშირად, როდესაც არსებობს ბევრი რისკმაინდუცირებელი ფაქტორი, რისკმაინდუცირებელი ფაქტორები ორგანიზმისთვის არის ის ფაქტორები, რომლებსაც საბოლოო ჯამში მივყავართ დაავადების განვითარებასთან. ეს არის მაგალითად ბაქტერიები, ვირუსები, ქსენობიოტიკები, ეს ეკოლოგიური დაბინძურების ერთ-ერთი შემადგენელია. საბოლოო ჯამში იწყება ამ ადაპტაციური პროცესების დეზადაპტაციური პროცესები, ანუ როდესაც ადაპტაციური პროცესები ღებულობს უკვე არასპეციფიურ ხასიათს და ეს იმას ნიშნავს, რომ იწყება ცვლილებები ორგანიზმში, იწყება ცვლილებები არა მარტო ორგანულ დონეზე, არამედ ქსოვილოვან დონეზეც, უჯრედულ დონეზეც, იცვლება უჯრედის ენერგოუზრუნველყოფის სისტემა, უჯრედის ეგრეთ წოდებული რედოქს პოტენციალი და დავსვალი რადიკალები გროვდება ორგანიზმში და მოგხსენებათ ეს არის ყველაზე უფრო ისეთი საშიში წარმონაქმნები, ასე რომ ვთქვათ, რომელიც არის ბიძგის სხვადასხვა დაავადების განვითარებისათვის. სტრესი ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა. ჩვენ მგონია რომ ძალიან ხშირად ბავშვი თუნდაც ემოციური სტრესი, ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ემოციურ სტრესზე, ინფორმაციულ სტრესზე, რა თქმა უნდა და კომპიუტერული ურთიერთობა, კომპიუტერთან ურთიერთობა ეს არის ერთ-ერთი სტრესი ბავშვის ორგანიზმისთვის. დღეს შეიძლება გამოვყოთ ასე რომ ერთ-ერთი პირველთაგანი, იმიტომ რომ ბავშვი დღის ძალიან დიდ ნაწილს, მაშინ როდესაც არის გარკვეული რეგლამენტი ბავშვის ურთიერთობისა კომპიუტერთან, ამ რეგლამენტის ვერ ხერხდება იმის გამო, რომ აი ეს ჩვენი სოციალური მდგომარეობაც ხელს გვიწყობს. მშობლები დაკავებულები არიან, დღის განმავლობაში გასულები არიან და ბავშვი როგორღაც უნდა გაძიძასთან, ან ბებია ბაბუებთან, ანუ ეს არის ეპოქა, როდესაც არიან დაკავებული მშობლები, ყავს დაკავებული და რაღაცა კარიერისკენ სწრაფი მშობლები და ბებია ბაბუები, რომლებიც ანებივრებენ, ათამამებენ ბავშვებს და ვერაფერზე უარს ვერ ეუბნებიან. ამის გამო ბავშვები მთელი დღის განმავლობაში თელ დღეს ძალიან ბევრი მყავს ასეთი პაციენტი და ჩივილებით მოდიან მშობლები ატარებენ კომპიუტერთან. რა არის ახლა კომპიუტერი და როგორ წარმოქმნის ეს იქნება კომპიუტერი ჩვეულებრივი სტაციონარული, ეს იქნება დავუშვათ ლეპტოპი თუ აიპადი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ტელეფონი. ყოველ შემთხვევაში ეს არის სტრესი, იმიტომ რომ ბავშვები თამაშობენ სხვადასხვა თამაშებს. ეს აუცილებლად გასაკონტროლებელია, იმიტომ რომ ბავშვები თამაშობენ თამაშებს, რომლებიც დაკავშირებულია მკვლელობასთან, სისხლთან, რაღაცა იქ, რა ქვია, კაუნტერები, რაღაცა სხვადასხვა თამაშები, ძალადობასთან, აგრესიასთან და რა თქმა უნდა, აქვთ ემოციები, ჰიპერმგრძნობელობა, მგრძნობიარია ბავშვი ასეთი თამაშების მიმართ. ბავშვი იმყოფება თავის ვირტუალურ სამყაროში და ამ სამყაროდან მისი გამოყვანა ძალიან რთულდება. დავიწყებ იქიდან, რომ ხშირად მეკითხებენ, აქვს თუ არა მონიტორს ელექტრომაგნიტური გამოსხივება.
ზოგადად მონიტორის ელექტრომაგნიტური გამოსხივება კომპიუტერის ეს მსოფლიოში არსებულ ელექტრომაგნიტური გამოსხივების დონეს შეესაბამება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არსებობს შრომები იმ შესახებ, რომ მონიტორის გვერდითი და უკანა კედლიდან გამოსხივება ბევრად უფრო მაღალია და აქედან გამომდინარე ბავშვი, რა თქმა უნდა, ღებულობს ამ გამოსხივებას და ღებულობს კიდევ იმ მძიმე მეტალებს და სუნთქავს იმ მძიმე მეტალების შრეს, რომელიც მონიტორის კედელზე კედლის წინ არის აღმართული მტვრის სახით. ბავშვები ხშირად სხედან კომპიუტერთან და ამ კომპიუტერთან ჯდომის პერიოდში მათ სხვადასხვა მდგომარეობა აქვთ, რა თქმა უნდა, ჯდომა არასწორია, ოთახი ჩაბნელებულია, გავსწორდით თქვა და ოთახი ჩაბნელებული ოთახში არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს ჩართული მონიტორი, იმიტომ რომ მონიტორის სინათლე და ოთახის სინათლე უნდა იყოს აბსოლუტურად ერთმანეთთან გათანაბრებული. ბავშვი ზის კომპიუტერთან არასწორად მოღუნული, მობრეცილი, ზოგჯერ ფეხები შემოწყობილი სკამზე, მაშინ როდესაც უნდა იჯდეს აუცილებლად მოტრიალეს სკამზე, უნდა იყოს ფიქსირებული ხერხემალი, ტერფით აუცილებლად უნდა ეხებოდეს ბავშვი იატაკს, აუცილებლად რა მანძილითაც უყურებს ბავშვი მონიტორს, უნდა იყოს 30 სანტიმეტრზე ნაკლები, არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში და მონიტორის წინა კიდე, მონიტორის ეკრანის ეს ქვედა კიდე ოდნავ წინ წამოწეული უნდა იყოს, აი ამ შემთხვევაში არის ეს სწორი, მაგრამ 3 წლამდე კი არა და 6 წლამდე ბავშვი საერთოდ არ უნდა ურთიერთობდეს კომპიუტერთან, ეს ცნობილი ფაქტია. 6 წლის ასაკში შეიძლება ბავშვი დაახლოებით 1 საათის განმავლობაში იჯდეს კომპიუტერთან წყვეტილობით, რა თქმა უნდა, ვინაიდან კომპიუტერი მისი დიდხანს ყურება იწვევს თვალის გადაძაბვას, ხდება ეგრეთ წოდებული თვალის გამოშრობის სინდრომი ვითარდება, აკომოდაციის სპაზმი და ასეთ ბავშვებს ძალიან ხშირად აქვთ მხედველობის პრობლემები, ეწყება ტიკები, სხვადასხვა სპეციალისტებთან დადიან და ამ ტიკების გამო იწყებენ ბავშვის კვლევას, მაგრამ სინამდვილეში ეს მხედველობის პრობლემაა ხოლმე. გარდა ამისა, აგზნების რეაქცია მაშინ როდესაც ბავშვი ჩართულია თამაშებში, უყურებს დიდხანს, თუნდაც რაღაც სანახაობით მულტიპლიკაციურ ფილმებს უყურებდეს, ამ შემთხვევაში ხდება დიდი რაოდენობით ადრენალინის გამომუშავება, სეროტონინის და მელატონინის გამომუშავება ითრგუნება, ბავშვები არიან აგზნებულები და ეს ჰიპერაგზნება მთელი დღის განმავლობაში მოქმედებს ბავშვზე და არღვევს, რა თქმა უნდა, ბავშვის ძილის პროცესს, იმიტომ რომ მშობლებს ხშირად აქვთ ჩივილი იმის შესახებ, რომ ბავშვი იძინებს 2-ზე, 3-ზე, არაფრით არ შეიძლება, თუმცა უკვე დაწოლილებსაც ხელში უკავიათ ხშირად ტელეფონები ჩაბნელებულ ოთახში და ჩვენ ვიცით რომ მელატონინი, რომელიც ძილისთვის აუცილებელია, გამომუშავდება სიბნელეში და ამ დროს ეს სინათლე ამ მელატონინის გამომუშავებას თრგუნავს და აქედან გამომდინარე ბავშვს აღენიშნება უძილობა. ჰიპოკინეზია, ანუ მთელი დღის განმავლობაში ჯდომა კომპიუტერთან უძრავ მდგომარეობაში. ადრე ბავშვები თამაშობდნენ, ჩადიოდნენ ეზოში, თამაშობდნენ ბურთს, იყვნენ გართულები, სხვადასხვა თამაშობებს. ეხლა სხედან კომპიუტერთან გაუძრეულ მდგომარეობაში, ანუ ეს მხოლოდ ემოციური რაღაც ტიკები აქვთ, ხტუნავენ, ხანდახან წამოხტებიან ხოლმე, მე ამას სასარგებლოდ ვთვლი უკვე, იმიტომ რომ იმდენად შეუძლებელი რაღაც რეაქცია რო აქვთ ბავშვებს. უბრალოდ დგებიან სკამიდან და რაღაც მოძრაობებს ასრულებენ. რა თქმა უნდა, ჰიპოკინეზია იწვევს როგორც ძვალსახსროვანი სისტემის მხრივ ცვლილებებს, ასევე კუჭნაწლავის ტრაქტის მხრივ, აი თითქმის ყველა ბავშვს 90%-ში აღენიშნება ყაბზობა. ეს ის ბავშვები არიან, რომლებიც ძალიან დიდ დროს ატარებენ კომპიუტერთან. გარდა ამისა, წეგან აღვნიშნე, იმიტომ რომ არ მოძრაობენ, ეს არის ჰიპოკინეზური მდგომარეობა და ხშირ შემთხვევაში ეს მტვრის შრე, რომელიც მე ვთქვი, იწვევს ალერგიულ რეაქციებს. ეს არის სტრესი ორგანიზმისთვის, აი სწორედ დროთა განმავლობაში, თუ ჩვენ ამას დროულად არ მივხედეთ და რაღაც გარკვეული რეგლამენტი არ მივეცით, იცით, ძალიან ძნელია მართლა დღეს იმასთან დაკავშირებით საუბარი, რომ ავკრძალოთ კომპიუტერი და აღარ დავშწოთ ბავშვი კომპიუტერთან, მაშინ ზოგადად უნდა იკრძალოს ეს. არ უნდა იყოს ოჯახში არც კომპიუტერი, არც ტელეფონი, არაფერი, იმიტომ რომ ბავშვები ამას უყურებენ. მშობლები დღეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ არ იყოს 10 თქვა. შეიძლება არ იყოს 10. შეიძლება არ იყოს 10 და არ იყოს სხვადასხვანაირი ელექტრონული მოწყობილობა. ის კი არა უმატებენ და ყიდულობენ კიდე სხვადასხვა სიახლეებს, ახალ-ახალს და ბავშვს აღარ აინტერესებს თამაში, იმიტომ რომ ის არის თავის ვირტუალურ სამყაროში. თამაშობს რაღაცას დაუშვას და იქ არის პირველი. აი თამაშობს მაგალითად ფეხბურთს. და ამ ფეხბურთის თამაშის დროს არის პირველი, იგებს, ან რაღაცა სხვა თამაშს თამაშობს და იგებს პირველია. ანუ მან ფსიქოლოგიურად ჩაიდო თავში, რომ ის არის პირველი. ამ დროს მას ვერავინ დაამარცხებს და უცებ მოუხდა რაღაც სამეგობრო წრეში, დაბლა, ეზოში, თამაში
და უცებ დამარცხდა. ეს მისთვის არის უზარმაზარი სტრესი. უზარმაზარი სტრესი, ამას განიცდიან ბავშვები და თქვენ წარმოიდგინეთ გარკვეული ტიკები ეწყებათ ხოლმე. ეს არის თვალების ხამხამი, ცხვირის რაღაც ნესტოების ბერვა, ან მხრებით მოძრაობები და ასე შემდეგ. ვიყავით დაბადების დღეზე ბავშვის ერთ-ერთი ბავშვის. და ესე იგი ჯგუფი ყოფენ ხოლმე ორად თამაშობენ და იმ მეორე ჯგუფში იყო ორი მოზარდი. იმასმა წააგეს დაიწყეს ტირილი. ვერ დამშვიდა შეუძლია როგორ თუ წავაგეთო. ეთყობა ეს მომენტია რა. ნამდვილად ეს მომენტია. აი როგორ გაინცაა ის მე დაიწყეს ტირილი ვეღარ დამშვიდა როგორ თუ დამომარცხე მოგება გვინდოდაო ჩვენ. მოგება გვინდოდაო ჩვენ, იმიტომ რომ ვირტუალურ სამყაროში პირველები არიან, სულ იგებს და დამარცხებას უკვე ვეღარ იტანენ და ეს ზოგადად მათ ცხოვრებაზე შემდგომში ძალიან აისახება, იმიტომ რომ ისინი ვერ აიტანენ დამარცხებას. იცით რა, აი ძალიან ხშირად მიფიქრე ამაზე. ძალიან ხშირად მიფიქრე ამაზე, მე ხო პატარა ეპიზოდს მოვყვები, თუ შეიძლება ერთხელ სადღაც ტელევიზიაში გიორგი ჯაჯანიძესთან ვიყავით პირდაპირ ეთერში და შეკითხვა შემოვიდა ასეთი რომ 16 წლის ბიჭი მყავს და ზის მთელი დღე კომპიუტერთან. გარეთ არ გადის. დედა მეკითხება და რა ვქნა, რა გავაკეთო, ვეცადე სუბლიმაცია, გადართვა, წავიყვანე, ვატარე იქ, მოვუძებნე რაღაცა ცურვა, მაგრამ არა არის მთელი დღის განმავლობაში კომპიუტერთან და თქვენ წარმოგიდგენთ, ვერაფერი ვეღარ მოვიფიქრე, იმიტომ რომ ძალიან რთული ამ ქალმა ჩამოთვალა ყველაფერი ის რაც შეიძლება რომ გაკეთებულიყო და ვერაფერს ვერ აღწევს და ბოლოს კითხა თქვენთან არის მეთქი ბირჟა ქუჩაში კიო არიან უსაქმური ახალგაზრდები კი სვავენ ლუდს იყენებენ ნარკოტიკებს კი ხო და ქალბატონო მე ვთხარი ალბათ ჯობია რომ იჩნდეს სახში და კომპიუტერთან მუშაობდეს თქო ნუ აი ზოგჯერ მართლა გამოუვალი მდგომარეობა მაგრამ ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ და პირველ რიგში მე მშობლებს ყოველთვის ვთხოვ რომ თვითონ გახდნენ მაგალითი შვილებისთვის 12 წლამდე მშობელი კულტია შვილისთვის აუცილებლად და ის ყოველთვის ბაძავს მშობელს თუმცა 12 წლის მერე რაღაცა კრიტიკულად უწყობს მშობელს ყურებას და ამბობს რომ თურმე ჩემზე უკეთესი მშობლები სხვასაწყობლია ეს ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური მომენტია 12 წლამდე მაგალითად აი ელემენტარულად თუ მაგალითად მშობელი დავშვათ სიგარეტს ეწევა და ბავშვი ამას ხედავს ხო გადის რეკლამები სიგარეტი კლავს ბავშვი იწყებს დარც იმის შესახებ რომ მაიმე დედას და მამას რამე არ დაემართოს მაგრამ 12 წლის შემდეგ უკვე იწყებს ფიქრს ასე არაფერი არ ემართებათ ამათ და მოდი მეც გავსინჯავ აი ასეთი რაღაც შეიძლება მოხდეს ამიტომ მშობლებმა თვითონ ძალიან ბევრი უნდა იფიქრონ იმაზე როგორ უნდა მოახერხონ ეს ჩვენ რა თქმა უნდა მივცემთ მითითებებს მაგრამ ჩვენ ბავშვთან არ ვიმყოფებით ხო ბავშვთან იმყოფებია მშობლები ძიძები ბებია ბაბუები და უნდა ეცადონ რომ თუნდაც იმ პერიოდში როდესაც სახლში არიან და აქვთ თავისუფალი დრო დამალონ ყველა ეს მოწყობილობა და უფრო მეტი კონტაქტი და კომუნიკაცია გქონდეთ ბავშვთან ისაუბრონ, წაიყვანონ, გაასერნონ, გაატარონ სუფთა ჰაერზე, გადართონ ბავშვი. თუ არის სუფთა ჰაერი, რა თქმა უნდა. სუფთა ჰაერი არ არის, ამაზეც გადავალთ. დატვირთონ სპორტით, ატარონ ცეკვაზე, სიმღერაზე. მე ადრე ამის წინააღმდეგიც ვიყავი, რომ ბავშვი ძალიან ბევრი დიდი დატვირთვა ბავშვს არ უნდა ჰქონდეს და ბავშვობაში შეგვინარჩუნოთ. თავისუფალი დრო არ აქვს, მაგრამ აი თუ ის თავისუფალი დრო რომელიც აქვს მთელი დღის განმავლობაში იკარგება მხოლოდ იმაში, რომ ბავშვი უნდა იჯდეს კომპიუტერთან, მე მირჩევნია, რომ ბავშვი იყოს დატვირთული თუნდაც ცეკვით, რომელიც აგრეთვე ფიზიკური ვარჯიშია, სპორტით, ტანვარჯიშით, სურა ყველაფერი, აბსოლუტურად მივესალმები ყველაფერს, იმიტომ რომ ამის გარეშე ცხოვრება შეუძლებელია, მაგრამ ამ მოწყობილობებითაც უნდა ვიცხოვროთ სწორად, რომ მომავალში ჩვენ არ მივიღოთ ავადმყოფი, ნევროგენული, ზომბირებული ადამიანი, რომელსაც ჩამოუყალიბდება კომპლექსები, ხშირად მეუბნებიან იწვევს თუ არა კომპიუტერთან ხანგრძლივად მუშაობა ბავშვის ჯდომა, აუტიზმის განვითარებას, აუტისტური სპექტრის განვითარებას. იცით რა, აუტისტური სპექტრი ეს თანდაყოლილია, მაგრამ აუტიზმი თანდაყოლილია, ამაზე უკვე მეცნიერები აღრდაობენ, არის გენში კოდირებული, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ მას შევუწყვეთ ხელი აი ამ გარკვეული სოციალური მდგომარეობები და ფაქტორები ხო შეიძლება მე შემდგომში ჩამოყალიბდეს უკვე და განვითარდეს ხა ხშირად აუტისტს ეძახიან ყველა ადამიანს კომპლექსები ანსაც მორცხსაც რაღაც რომელსაც კომუნიკაცია მორიდებულ ჩვენთან ახლა ძალიან მოდურია ამ სიტყვის ხმარება მაგრამ ასე არ არის ისევე როგორც ჰიპერაქტიული ბავშვი ახლა ბავშვი ცელქობს მაგალითად ხო და მშობელი მეუბნება რომ ჩემი შვილი ჰიპერაქტიულია და ფსიქოლოგთან უნდა ბავშვი არის ჩვეულებრივი ცელქი და ძალიან ხშირად მინდა ჩაიხედონ თავის გენეტიკურ პასპორტში, კითხონ საკუთარ მშობლებს, როგორები იყვნენ თვითონ ბავშვობაში. და ძალიან ხშირია, როდესაც ბავშვი გავს მშობელს, მამას ან დედას, თურმე ისინიც ასეთი აქტიურები ყოფილან ბავშვობაში.
ბევრი რაღაც არის გასათვალისწინებელი, მაგრამ მე საბოლოო ჯამში მე შინიად ვფიქრობ, რომ აი კომპიუტერთან, როგორც ელექტრომოწყობილობასთან, ასე დიდი ხნის ურთიერთობის შემდეგ ჩვენ არ მივიღოთ ის პროდუქტი, რომელიც ჩვენთვის შემდგომში უკვე და მისთვის იქნება ძალიან საზიანო. თუ არის განსხვავება დავუშვოთ, ეხლა მულტიპლექსის ფილმს ანუ მხატვრულ ყველა უყურებთ ბავშვობაში და ფანტასტიკური იყო სამწუხარო დღეს უკვე შეიცვალა და რაღაცა საშინელებებია, მაგრამ ჩვენ დროს რო კარგი იყო ეს მეორე თემაა. თუ არის განსხვავება, რომ დავუშვოთ ბავშვს ვაყურებინოთ და კარგიც არის, ზღაპრები იქნებათ ნახატი ფილმები ტელევიზორში და არა კომპიუტერში, ტელევიზორში და არა ტელეფონში. რა თქმა უნდა, ჯერ ერთი ტელევიზორში, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ ბავშვი ბევრად უფრო მოცილები ძის, ამას თვითონ არ მართავს, უყურებს და აღიქვამს ამას ნორმალურად, მაგრამ მულტიპლიკაციური ფილმებშიც არის სხვაობა, ხო, ეხლა უნდა შევარჩიოთ, რა ვაყურებინოთ, რაღაცა კეთილი დასასრულით მაინც და უსისხლოდ ვაყურებინოთ ამ ყველაფერს. თუმცა დღეს ხო, ზღაპრის ბოლო კეთილია და თუმცა დღეს ამასაც უკვე მე ამასაც ამის დიფერენცირებასაც ვეღარ ვაკეთებ და წარმოიდგინეთ ხშირად ვიბნევი. თუნდაც იმიტომ ვიბნევი, რომ ბავშვი იგივე კომპიუტერში უყურებს კეთილ მულტიპლიკაციურ ფილმს, ჩვეულებრივს, გახედავდა ძალიან კარგია ნორმალური და უცებ რაღაცა ეროტიული რეკლამა ამოხტება. უცებ, კი. უცებ. და ბავშვი არის გაშტერებული და ვერ ხვდება ის რა არის საერთოდ, მაგრამ ჩვენ ხომ ხვდებით და ჩვენ ხომ ვიცით რომ ეს ასე მოხდება და რაც არის ამაში ჩადებული და აქედან გამომდინარე კონტროლი აუცილებელია, ის რომ კომპიუტერთან ზის ბავშვი განუწყვეტლივ დაუშვათ, ეს უნდა ვაკონტროლოთ უსათუოდ და მივიცეთ რეგლამენტი. მაგალითად, ამან გადმოიწია ადრე 6 წლის ბავშვი 1 საათის განმავლობაში უნდა ყოფილიყო კომპიუტერულ მოწყობილობასთან. დღეს 3 წლის ასაკიდან შეიძლება უკვე 1 საათის განმავლობაში, მაგრამ უსათუოდ ეს უნდა იყოს წყვეტილობით. დაუშვათ 20 წუთი, არაფერთან შეიძლება 20 წუთი დღის განმავლობაში. 6 წლის ბავშვი შეიძლება იჯდეს საათნახევარი 2 საათი, მაგრამ აქაც რა თქმა უნდა და მოზარდები მე მქონდა არაჩვეულებრივი კვლევა მოზარდებში სხვა შორის ISM იყო მაშინ ასეთი უნივერსიტეტი ხა თავისუფალი უნივერსიტეტია ცნობილი და ISM-ის სტუდენტებში ჩატარდა ეს კვლევა როდესაც ვიკვლევდით ჩვენ ძიმე მეტალების შემცველობას კომპიუტერთან ხანგრძლივად მომუშავე ბავშვებში ისინი არ თამაშობდნენ რა თქმა უნდა და მათ ჰქონდათ ინფორმაციული სტრესი ავარებელი დავალება და მოსაძიებელი ინტერნეტში თმაში და ფრჩხილში ძიმე მეტალების შემცველობას აღმოჩნდა რომ ამ ბავშვებს ყველაზე უფრო მაღალი დონე ჰქონდათ თმაში და ფრჩხილში ძიმე მეტალების შემცველობის და კერძოდ ტყვიის და კადმიუმის. აი ტყვიასაც შევეხოთ. უკაცრად პარალელურად ჩავატარეთ კვლევა ჩვენ ბარისახოს ბავშვთა მოსახლეობის და ძალიან სასაცილო იყო, როდესაც ლაბორანტს დავურეკე და ვკითხე რა განსხვავებაა თქო და რუსი იყო ეს ქალბატონი და მიპასუხა ამათ სულ აქვთ რაღაცა პლუმბუმ და ბარისახოს მოსახლეობას ტილიწილი მაშინ დავჭხილში რა თქმა უნდა ეს ჯობია და ბედნიერებაა ჯანმრთელად არიან ასეთი ბავშვები ქალბატონო ინგა რა შეეხება აი ტყვია ვახსენეთ და ზოგადად ეკოლოგიური მდგომარეობა ვიცით რომ არც ისეთი სახარბიელო არის და განსაკუთრებით ჩვენს დედაქალაქში ჰაერის დაბინძურებაზეც ბევრს საუბრობთ რა შეეხება აი ტყვის შემცველობა საკვებში და ასე შემდეგ ეს რეალურ საფრთხეს წარმოადგენს აი როგორი არის სტატისტიკა და თქვენთან მოსული პაციენტების შემთხვევაში რა სიტყვით იცით რა სტატისტიკა რეალურია ეკოლოგია დაბინძურებულია და ეკოლოგიის დაბინძურება თქმა უნდა აისახება აგრეთვე ბავშვთა ჯანმრთელობაზე ესეც არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი სტრესმაინდუცირებელი რისკ ფაქტორი ბავშვთა მოზარდთა ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებით ტყვიაზე ვამახვილებთ ყურადღებას, იმიტომ რომ დღეს ტყვის განსაზღვრა სისხლში ხდება, მისი ზღვრული რაოდენობა უნდა იყოს 12 მიკროგრამი დეცილიტრზე, აი ესეთი განსაზღვრა ხდება აი ამ საზომით ტყვის, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, მოგიყვანთ ერთ მაგალითს, რომ სიგარეტი ერთი შეიცავს 15 მიკროგრამ ტყვიას, რომელიც მოწევის შემთხვევაში გამონაბოლქში ხდება 1.3 მიაწედი და ამას სუნთქავს პასიური მწეველი. ანუ მე მივესალმები იმ ფაქტს, რომ აი კრძალა და რეგულაცია მას ყველაფერი დაარეგულირეს ამერიკის შეერთებულ შტატებში 70-იან წლებში იყო 80% მოსახლეობის გადაჯერებული ტყვით, მაგრამ იქ რაღაცა სტრატეგიები სახელმწიფოებრივი ინსტიტუციონალური ჩარევები მოხდა ყველანაირად და დღეს უკვე 0.8%-ს აქვს ტყვის შემცველობა მომატებული. ჩვენთან 10 შემთხვევა მაქვს შეჯერებით განსაზღვრული პირადად მე და ყველას აქვს მომატებული ტყვია, იმიტომ რომ ტყვია
სათამაშოებში, საღებავებში, ხო მოგახსენებთ, საღებავებში, მომინანქრებულ ჭურჭელში, აი მომინანქრებული ჭურჭელი არ უნდა იხმარონ ბავშვებისთვის არავითარ შემთხვევაში, ძველი კანალიზაცია და წყალგაყვანილობა და წყლის მილები, აუცილებლად უნდა მოუშვათ წყალი რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მერე მივაწოდოთ ბავშვს წყალი. ტყვია შეიძლება იყოს საკვებში, ტყვია შეიძლება იყოს, იმიტომ რომ დღეს ამის კონტროლი პრაქტიკულად ვერ ხდება. და ძველ საღებავებში, ძველი საღებავების მაგალითად 1 გრამი რომ მოხდეს ბავშვის პირში 50000 მიკროგრამი ტყვია შეიძლება მიიღოს ასეთ შემთხვევაში ბავშვმა. ტყვია ეს არის მძიმე მეტალი და ამიტომ მისი კუმულირება ხდება ორგანიზმში, აზიანებს პირველ რიგში სისხლმბად ორგანოებს, ის გროვდება თირკმელში, გროვდება ღვიძლში და ნერვულ სისტემაში. ოღონდ ის არის კუმულირებული, განიცდის კუმულაციას რჩება იქ, ამიტომ ჩვენ კი ვეუბნევით პაციენტებს, რომ თუ ბავშვს დიდი კვლევის შედეგად და აბსოლუტურად ყველანაირი კვლევის შედეგად აღენიშნება ზოგადი სისუსტე, აღენიშნება სახსრების ტკივილი, აღენიშნება მიალგიები, ანუ კუნთების ტკივილი, აუცილებლად მძიმე მეტალებზე გამოვიკვლიოთ, იმიტომ რომ არა მარტო ტყვია, ეს არის ნახშირის, ანუ CO, NO, კადმიუმს თურმე ლუდი შეიცავს დიდი რაოდენობით და ეს მინდა მამაკაცებმა იცოდნენ და სხვათა შორის რეპროდუქციულ ფუნქციაზე ახდენს ეს მძიმე მეტალები გავლენას ქალებში, უშვილობას იწვევს და აგრეთვე მამაკაცებშიც იგივენაირად და აქედან გამომდინარე რა ვურჩიო მშობლებს ხშირად ვფიქრობ ხოლმე, იმიტომ რომ ჯერ ერთი მე მინდა ვთხოვო ჩვენს სახელმწიფოს ხელისუფლებას, ვისაც ხელეწიფება, რომ ეს ყველაფერი იყოს გაკონტროლებული და იქნებ აი ეს ამდენი ავტომანქანა გამონაბოლქვში ყველაზე დიდი რაოდენობით არის ტყვის შემცველობა, იქნებ როგორღაც დავარეგულიროთ ეს საკითხი, როგორღაც ძველი საღებავები და აი ეს ძველი სახლები, ფასადები, სახლის ფასადები, აი ძველი შეღებილი სახლის ფასადები ძალიან ბევრი მასში ტყვია. სამშენებლო მასალები უნდა გაკონტროლდეს, რაც შემოდის ქვეყანაში, წყალგაყვანილობის მილები უნდა შეიცვალოს და ასე შემდეგ. აი ძალიან ბევრი საქმეა საკეთებელი, იმიტომ რომ მე დეტოქსიკაციის სახით, როგორც ექიმმა, ვერაფერი ვარიგებ მშობელს, მხოლოდ ვეუბნები იმას, რასაც თქვენ გეუბნებით. როგორ გამოვიყვანოთ ეს ტყვია ორგანიზმიდან, ის კუმულირებადია. უბრალოდ აღარ დაგროვდეს მეტი. აი ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ და ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. და ერთადერთი რასაც ხშირად აღნიშნავ და ვთხოვ, რომ რაც შეიძლება მეტი კალციუმით მდიდარი პროდუქტები და რკინით მდიდარი პროდუქტები, მეტი ხილი და ბოსტნეული, ისიც არ ვიცი, ნიადაგში ძალიან ბევრია რკინა და რა სახისაღებულოს ბავშვი, მეტი კონტროლი ამასთან დაკავშირებით საჭირო, რკინა და კალციუმი ხელს უშლის ტყვის შეწოვას წვრილი ნაწლავიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, მადლობა. ნამდვილად. მადლობა თქვენ. შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ქალბატონი ინგა მამუჩიშვილი.